ამ ბლოკში ჩვენ ვისაუბრებთ 2022 წლის ახალ და მიმდინარე ამბების ბლოკი გვექნება ასე ვთქვათ და ჩვენი სტუმარია გიორგი გვიმრაძე საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი და მიმდინარე ამბების ბლოკის დირექტორი მოგესალმებით ძალიან გვიხარია რომ ჩვენი ეთერის ამ წლის ბოლოს სტუმარი ხართ თქვენ მადლობა შევაჯამებ ახალი ამბების ხელმძღვანელი ყოველს ბოლოს მოვიდე ძალიან ისეთი ახალი ამბები ახალი და მიმდინარე ამბები მიმდინარე ამბების პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს საქართველოს ტელევიზიის დაბადების დღეს ძალიან მნიშვნელოვანი წელი იყო ძალიან დატვირთული წელი იყო რთული წელი იყო 2022 წელი და დარწმუნებული ვარ რომ ახალი და მიმდინარე ამბებისთვის განსაკუთრებით და მოდით რომ შევაჯამოთ ეს წელი კი ბატონო რა თქმა უნდა შემოვერთდები ამ მოლოცვას ტელევიზიის ეს 66 წლის სიუბილეა სულ მალე 4 იანვარს მოამბის დაბადების დღეც იქნება 55 წლის ხდება მოამბე ესეც მნიშვნელოვანი თარიღია ზოგადად და მიულოცა ჩვენ ქვეყნის მოსახლეობას იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა პირველი ტელევიზია ასე ვთქვათ საქართველოს ისტორიაში ცხადია სხვა ვერც იქნებოდა ხმ გასაგები ეს ყველაფერი მაგრამ თავისთავად აი ეს მონაპოვარი რაც ამ ტელევიზიას უკავშირდება რაც ამ რადიოს უკავშირდება რომელიც ასევე მალე 100 წლის გახდება და ის კულტურული შემოქმედება ესე ვთქვათ ის ვთქვათ არქივო მასალა ისტორია რომელსაც ეს ორგანიზაცია ინახავს არის რა თქმა უნდა ჩვენი მოსახლეობის საქართველოს მოქალაქეების ასე ვთქვათ საგანძური და რა თქმა უნდა ჩვენი პასუხისგებლობაა რომ აი ამ ადამიანებს ემსახურებოდეთ ცხადია და მათ შორის მოამბეც რომელიც ასე 55 წლის ხდება ხო რაც შეეხება წელს რა თქმა უნდა ის ალბათ შეიძლება ითქვას ურთულესი იყო იმ თვალსაზრისით რომ ალბათ ყველა პანდემიის შემდეგ ველოდებოდით რომ რაღაც ახლა ამოვისუნთქავთ ხო რაღაცა თითქოს სამყარო თავის ასე ვთქვათ ჩვეულ რიტმს დაუბრუნდება ჩვეულ ნაბიჯებს განაგრძობს და აი ასე დაიწყო წელი ხო თებერვალი ნახეთ ეს და მის დასაწყისი უკრაინაში რომელიც არ მთავრდება და თითქოს არც ბოლო უჩანს ხო 2023 წელი ალბათ იქნება ასე ვთქვათ გაგრძელება იმ ტრაგედიისა იმ სირთულეებისა რომელიც ამ ყველაფერს მოყვა 2022 წლის დაწყებას მოყვა ხო ცხადია უამრავი სხვა პრობლემა ასევე არსებობს როგორც სოფლიოში ისევე ჩვენთან ჩვენი პოლიტიკური რეალობა რომელიც ასევე საკმაოდ ასე ვთქვათ ხასიათდება არა გამორჩეულად არამედ მსგავსად სხვა ბევრი დასავლური თანამედროვე ვთქვათ სახელმწიფოსი თუ საზოგადოებისა იმ რადიკალური პოლარიზაციით იმიტომ რომ ხშირად ვამბობთ ხოლმე რომ ეს პოლარიზაცია თავისთავადი პრობლემას არ წარმოადგენს და პრობლემას წარმოადგენს ფორმა ურთიერთობისა ფორმა პოლარიზაციისა რომელიც გვაქვს და აი ეს რადიკალიზაცია ერთმანეთთან ურთიერთობის ასე შემდეგ და ესეც იყო რა თქმა უნდა ჩვენი პოლიტიკური ცხოვრებისთვის თანდევი ამ ომის პარალელურად ან ომის გამოძახილს კიდე უფრო მეტად ართულებდა მაგალითად ჩვენთვის ის რომ ჩვენ შიგნითაც ვერ ვახერხებთ რაღაც გარკვეულ შეთანხმებას რაღაც ფუნდამენტურ საკითხებზე პრინციპულ საკითხებზე და ასე შემდეგ და ვერ ვახერხებთ ნაბიჯების წინ გადადგმას საზოგადოების განვითარების პერსპექტივიდან ხო რა თქმა უნდა რთული საკითხია და მოამბისთვის ეს რა თქმა უნდა რთული ამ ყველაფრის გაშუქება ხო ანუ ამასთან ურთიერთობა ხო ჩვენი ჟურნალისტები პირდა ომის დაწყებამდე ჯერ კიდე იმყოფებოდნენ უკრაინაში შემდეგ არაერთი ესე ვთქვათ ვიზიტი ჰქონდათ უკრაინაში ესე ვთქვათ ჟურნალისტებს როდესაც ამის გაშუქების ვთქვათ იმ აღარ საუბრობ იმაზე თუ არ ხმა რა გააკეთა ვთქვათ ამ ომისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო ანუ მხარდაჭერისთვის უკრაინის მოსახლეობის და ცხადია ეს კანდიდატის სტატუსის საკითხი და ასე შემდეგ ანუ უამრავი ესეთი პრობლემური საკითხი იყო რომელიც ჩვენგან მოითხოვს და მოითხოვდა რაღაცა ასე ვთქვათ ხანდა ხშირ შემთხვევაში ბეწვის ხიდზე გავლას რომ აი სადღაც არ შეგვეშალოს და სადღაც ვთქვათ არ გამოსჭიოდეს ვიღაცას თავისი ემოცია თავისი პოზიცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით იმიტომ რომ როგორიც არ უნდა იყოს ჩვენი დამოკიდებულებები ხშირად მე არ ვამბობ რომ ადამიანები უნდა იყვნენ ობიექტურები ხო ჟურნალისტები ისინი უნდა იყვნენ ობიექტურები ისინი ადამიანები არიან მათ თავისი ემოციები აქვს თავისი განწყობები აქვს თავისი პოლიტიკური პრეფერენციები აქვს მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ამ ძალიან რთულ პროცესში ვართ ერთ-ერთი მთავარი ადგილი ასე ვთქვათ საზოგადოებრივი მაუწყებელი თავის საინფორმაციო სივრცით რომელსაც ყველაზე მეტად შეიძლება დღეს მოეთხოვებოდეს აი ეს
ოქროს შუალედის პოვნა იმისთვის, რომ ვიღაცისკენ არ იყოს, ხო? ან ვიღაცის წინააღმდეგ არ იყოს, როგორც ჩვენ უყურებთ ხოლმე მთელს ჩვენს მედია გარემოს, რომელიც ძალიან გავს, კიდევ ერთხელ მეორებ, ახლა არ ვართ უნიკალურები. დასავლურ მედია გარემოში დაახლოებით იგივე სურათი გვაქვს. შესაძლოა ზოგან უფრო დიდი გამოცდილება აძლევთ საშუალებას, რომ უფრო რბილი იყოს ეს საკითხი, მაგრამ მთლიანობაში ტენდენცია ერთია, მსგავსია ძალიან. რასაკვირველია, როდესაც ვსაუბრობთ პოლარიზაციაზე და ვაჯამებთ გასულ წელს, გასული წლის შეჯამება მათ შორის არის ნაბიჯი იმისკენ, რომ გავიხედოთ მომავალში. შემთხვევაში, როდესაც მიჯნაზე ვართ ძველი და ახალი წლის, ჩვენ გვაინტერესებს რას ვიზამთ 2023-ში. და საინტერესოა ის გამოწვევები, რასაც რის წინაშეც დგას დღეს ქართული მედია და საზოგადოებრივი მაუწყებელი ამ შემთხვევაში, აი ამ პოლარიზაციის პირობებში, მით უფრო რომ თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან ბევრჯერ ჟურნალისტებს მოუწიათ ბეწვის ხიდზე გავლა. როგორ გესახებათ მომავალი წელი საზოგადოებრივი მაუწყებლის საინფორმაციო სამსახურისთვის, ახალი და მიმდინარე ამბების ბლოკის თანამშრომლებისთვის, ინვიტარებაში, რომელიც დღეს არის ქვეყანაში? ხო, მიმდინარე წელი და მომავალი წელი კიდევ ერთი საინტერესო რამეა, უნდა აღვნიშნოთ, რომ შედარებით, ესე ვთქვათ, სხვა პერსპექტივი და კიდევ ერთ-ერთი პერსპექტივიდან სუბუქი იყო, ესე ვთქვათ, საინფორმაციო სამსახურისთვის, იმიტომ რომ არ იყო საარჩევნო წელი. არც 22 წელი იყო საარჩევნო წელი და არც 23 წელი არ არის საარჩევნო წელი. აქედან გამომდინარე, ეს ნაწილია ეს რაღაცა. 24-მდე უნდა მოიქმედოთ ძალები. ხო, ეს ნაწილი თითქოს ჩამოშორებული იყო ჩვენთვის. თუმცა, ხმა დავიწყოთ. ცხადი უნდა გავიაზროთ ის ფაქტი, რომ 23 წელი უკვე ახლოს არის. უკვე მივდივართ იქითკენ, რომ ესე ვთქვათ, გარკვეული პოლიტიკური ჯგუფებისთვის გადამწყვეტი არჩევნებისკენ მივდივართ 2024 წელს. ხო, ეს პოლიტიკური ჯგუფები იაზრებენ ამას ყველაფერს, ხო? და შესაბამისად ეს დაპირისპირებას ჩემი ვარაუდით ყოველ შემთხვევაში ალბათ გაიზრდება. ეს არ შესაძლოა. როგორ გითხრათ, ანუ არსებობს, რა თქმა უნდა, სხვა პერსპექტივებიც იმის, რომ მაგალითად რაღაცა ვთქვათ, გარკვეულმა პოლიტიკურმა ძალებმა რაღაც დაკარგონ საკუთარი ვთქვათ პოზიცია ვთქვათ პოლიტიკურ არენაზე და მათი ესე ვთქვათ მუხტი და რაღაცა ისეთი საგრძნობი აღარ იყოს, მაგრამ მთლიანობაში ის ფაქტი, რომ მომავალში არჩევნები ახლოვდება, საკითხი, ასე ვთქვათ, მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხი კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით არ არის გადაწყვეტილი და თან ზუსტად არ ვიცით, როდის გადაწყდება, რა მომენტში დადგება ეს საკითხი, რომელიც ასევე გახდა ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, როგორ გითხრათ, მამოძრავებელი, კი არა, დამატება, ასე ვთქვათ, აი ამ ჩვენი რადიკალური დამოკიდებულებებისა, ხო? პოლარიზაციის თვალსაზრისით. აი ესეც გადასაწყვეტია. თითქოს არსებობს მოლოდინი, რომ ამ საკითხებს ჯელობა უკვე მომავალ წელს 23 წელს შედგება და შესაბამისად ეს კიდევ ერთხელ გახდება, ვთქვათ, აი პოლიტიკურ ჯგუფებს შორის კიდე დამატებით, ასე ვთქვათ, ის უკვე არის ცხადია, მაგრამ დამატებით რაღაც აი ამ დაპირისპირების კიდევ ერთი საგანი და ასე შემდეგ. და შესაბამისად აი თითქოს ასეთი უნდა იყოს 23 წელი, ხო? ანუ რაღაცა ახლოს არჩევნებისკენ, ახლოს გადამწყვეტი ნაბიჯებისკენ პოლიტიკური თვალსაზრისით ჩვენთვის. ასევე მე მაინც იმეც ვიტოვებ, რომ კონფლიქტი უკრაინაში არ გაიყინება და დასრულდება, ანუ ასე ვთქვათ, ანუ იქ მოხდება ის, რაც ასე ვთქვათ, ყოველს ერთად გვინდა, რომ შვიდობა დადგეს. პირველ რიგში ადამიანები არ იხოცებოდნენ და ეს საკითხი ისე გადაწყდეს, რომ ასე ვთქვათ, არ ჩაიდოს, ხშირად ხდება ხოლმე, რომ კონფლიქტის დასრულებაში იდება ახალი კონფლიქტის საფუძველი. რომ იმიტომ რომ რაღაც ისე წყდება, რომ ელიღაცა მხარის საბოლოო ჯამში ისე დამცირებამდე მიდის საქმე ან რაღაც ასე შემდეგ, რომ ახალი კონფლიქტი თავში საფუძველში ერჩადებული ამ თქვათ ამ გადაწყვეტის, რაც არ იქნება გადაწყვეტა ამ კონფლიქტის, ეს იქნება უბრალოდ აი ესე თქვათ გაყინვა იმის, რომ მომავალში კიდევ ვიხილოთ მსგავსი უბედურება, ხო? ამიტომ სავარაუდოდ სასურველია და იმედ დავიტოვებდი, რომ აი ამ წელს, 23 წელს ჩვენ მოვახერხებთ, სამყარო მოახერხებს იმას, რომ ეს ომი დამთავრდეს და დამთავრდეს საბოლოოდ და არა ვთქვათ დროებით, ან არა ვთქვათ გავყინოთ და დაველოდოთ, როდის თავი ხელახლა წამოტივტივდება და ასე შემდეგ. ხო, ესეც მნიშვნელოვანი კომპონენტი ამის მოლოდინი და იმედი ალბათ ყველას უნდა გქონდეს, იმიტომ რომ არ შეიძლება ჩვენ სამეზობლოში, ხო,
ესეთი რამე ხდებოდეს, ხო? მაგრამ ამასთან ერთად მართლა უნდა გავიხედოთ სხვაგან კიდე, იმიტომ რომ უამრავი სხვა კონფლიქტი მიმდინარეობს ჩვენს გარშემო, რომელმაც საუბედუროთ უკრაინის კონფლიქტმა, რომელიც დიდი ტრაგედიაა, გადაფარა ძალიან ბევრი სხვა პრობლემა, რომელიც ასევე მიმდინარეობს და რაც ასევე პრობლემურია, იმიტომ რომ თითქოს ადამიანები აღარ ლაპარაკობენ მაგალითად იემენის კონფლიქტზე, ხო, რომელიც 20 წელია უკვე მიმდინარეობს და ათობით ათასი ბავშვი იღუპება იქ და ასე შემდეგ. ანუ ეს საკითხები აუცილებელია, რომ მაგალითი მაინც შეიქმნას უკრაინაში იმისა, რომ შეუძლიათ გადაწყვიტონ რაღაც, ხო? უკრაინის ამბები იმდენად გადაჭაჭულია და დაკავშირებულია საქართველოსთან. მაგას მესმის, ხო და მაგას ამოფრობ. შესაძლოა, ანუ მოდი კიდევ ერთი იმედი, ხო? ანუ რა თქმა უნდა, ეს აბსოლუტურად დაცილებული ანალიტიკასთან, ხო? მხოლოდ იმედებია, რომ უკრაინაში გადაწყვეტილმა კონფლიქტმა იქნებდა მოქცეს მაგალითები, როგორ შეიძლება სხვა კონფლიქტები გადავწყვეტოთ, ხო? როგორ შეიძლება სხვაგან მოვაგვაროთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩვენ თავს ხდება. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ხდება ჩვენს თავს. და რა რამდენად ახლოს ან შორს არიან ჩვენგან, შეიძლება ჩვენ ვიღაცების პრობლემებს ესე ვერ გზნობთ, ცო სიშორის გამო რა სხვა სპეციფიკის გამო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ თუ დააკვირდებით სამყაროს, აღმოაჩენთ, რომ ეს ყველაფერი იმდენად გადაჯაჭულია ერთმანეთზე და იმდენად მოქმედებს თვითონ ჩვენგანზე, ასე ვაკეთებთ, როგორც ცხოვრობთ, როგორც ვითარდებით და ასე შემდეგ, რა გვაქვს რესურსად, რას ვიყენებთ და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი იმდენად გადაჯაჭულია ერთმანეთზე, რომ არ შეიძლება, რომ სადღაც რაღაც ხდებოდეს და ჩვენ ამაზე მივიყროთ და ვთქვათ, რომ არა, ეს ჩვენ არ გვეხება. თქვენ ახსენეთ ბევრჯერ, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს საქართველოს პირველად საზოგადოებრივ მაუწყებელს. რა არის ის მოთხოვნები და სტანდარტები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს საზოგადოებრივი მაუწყებლის საინფორმაციო? ხო, მით უფრო რომ ეს მოცემულობა იცვლება ხოლმე პერიოდულად, გვისხმობ, რომ სულ ახალ-ახალი გამოწვევების წინაშე დგება ტრადიციული მედია. კი ბატონო. ხო, ამიტომ ძალიან საინტერესოა დღევანდელ გამოწვევებზე საუბარი. ნახეთ, როგორი რაღაცა არის, ანუ თითქოს ეს სტანდარტები ყოველთვის რაღაცნაირად მეტნაკლებად გასაგებია, ხო, ეს მიუკერძოებლობის, ობიექტურობის, რაღაც ასე შემდეგ, ტენდენციურობის დაძლევის და ასე შემდეგ, ბევრი ეთიკური ელემენტია, რომელიც ამასაც უნდა იცავდეს და სხვა შეიძლება უნდა იცავდეს არა მარტო საზოგადოებრივი მაუწყებელი, არამედ ზოგადად მედია უნდა იცავდეს. უამრავი ეთიკური სტანდარტია, რომელსაც მედია ზოგადად უნდა იცავდეს მის მუშაობაში, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს არის, თუ ამას არაკეთებს მედია და თუ ეს არ არის რაღაცა თვალსაჩინო დარეგულირებული, ეს ნიშნავს, რომ უაღრესად დიდი გავლენის ინსტრუმენტს ჩვენ ვტოვებთ, ასე ვთქვათ, თავისუფალს არა თავისუფლების პერსპექტივიდან, არამედ პასუხისმგებლობისგან გათავისუფლებს. რაც სამნიშვნელოვანია, ხო? იმიტომ რომ იმას, რასაც დიდი გავლენა აქვს საზოგადოებაზე, არ შეიძლება იყოს დაცლილი პასუხისგებლობისგან. მას უაღრესად დიდი პასუხისგებლობა უნდა ქონდეს და ეს პასუხისგებლობა გააზრებული უნდა ქონდეს, რას აკეთებს, რატომ აკეთებს, რისთვის აკეთებს და რა სარგებელი მოაქვს საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ არ შეიძლება ჩვენი საქმე დავინახოთ ესე, რომ არ აქვს მნიშვნელობა სარგებელს. ეს სარგებელი, რისთვისაც ჩვენ მუშაობთ, არის პირველ რიგში ის სარგებელი, რასაც ჩვენ ვაძლევთ საბოლოო ჯამში, რასაც ვუბრუნებთ მაყურებელს. განსაკუთრებით რა თქმა უნდა საზოგადოებრივი მაუწყებელი, იმიტომ რომ ის პირდაპირ აი ამ მაყურე ჩვენი მომხმარებლების, ასე ვთქვათ, გადასახადებიდან ფინანსდება და შესაბამისად ჩვენ იმ სიკეთეთ უნდა დაუბრუნოთ საზოგადოებას ის საქმე, რომელიც მათთვის სასარგებლო იქნება, საჭირო იქნება და ასე შემდეგ. ესაც შეეხება სტანდარტების ნაწილს, ხო? რაც შეეხება გამოწვევებს, რადგანაც ჩვენ ახლა მუშაობთ და იცის, თუ ვინც ხშირად ვიყურებს გარკვეული თვალსაზრისით, ეცოდინება, რომ ჩვენ მუშაობთ ახლა ჩვენ დანიელ პარტნიორებთან ერთად კონსტრუქციულ ჟურნალისტიკაზე, რაც ჩვენი აზრით ყოველ შემთხვევაში არის უაღრესად მნიშვნელოვანი იმ ტიპის გამოწვევების წინაშე, რომელიც გამოწვევების წინაშე დგა თანამედროვე დემოკრატიები დგანან საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, ხო? როდესაც საუბრობთ, რომ დემოკრატიები არიან გამოწვევების წინაშე და დანიაზე ვსაუბრობთ, ანუ ისეთი ქვეყნებიც კი, რომელიც პირობითად შეიძლება ითქოს წარმატების ეტალონებად შეიძლება მიიჩნეოდნენ, ხო, სკანდინავიური ქვეყნები, ეკონომიკური თვალსაზრისით, დემოკრატიის თვალსაზრისით და ასე შემდეგ, ხო, კულტურული თავისუფლებების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს ბევრი მიმართულებით შეიძლება მოვიყვანოთ ხოლმე როგორც მაგალითი. იმ ქვეყნებშიც კი ამ პრობლემაზე არა უბრალოდ მსჯელობენ, არამედ აქეთ მიდიან, ესე რომ ვთქვათ, და რატომ? იმიტომ ხედავენ, რომ არსებული მოცემულობა, რომელ მოცემულობაშიც თანამედროვე მედია ოპერირებს და თანამედროვე დემოკრატიას შესაბამისად რა ტიპის გამოწვევებიც აქვს,
საჭიროა რაღაცის შეცვლა. საჭიროა რაღაც მიდგომების შეცვლა, რომელ მიდგომებმაც დემოკრატიას ერთი პრობლემა მაინც უნდა მოაცილოს. თუ არა ყველა შეუწყოს ყველას მოცილებას შეუწყოს ხელი. ერთი პრობლემა მაინც მოაცილოს. აი პირობითად რომ ავიღოთ ის ნეგატივიზმი და ის დესტრუქტივიზმი, რომელთაც თანამედროვე მედია გამოირჩევა, განსაკუთრებით ეს ეხება აი ამ პოლარიზებულ საზოგადოებებში, ძალიან პოლიტიზირებულ მედია საშუალებებს. როდესაც ასეთი რამ ხდება, როდესაც აი ეს ნეგატივიზმია თან ყველა მხრიდან, ხო? ეს ერთადერთი, რასაც შეიძლება იწოდდეს, პირველი არის ის, რომ საზოგადოება ვერ იღებს სწორ ინფორმაციას, იმიტომ რომ მხოლოდ ერთი პერსპექტივიდან მიწოდებული ინფორმაციაა, და მეორე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არის ნიჰილიზმის დანერგვა, რომელიც საბოლოო ჯამში აისახება ხოლმე ეგრეთ წოდებულ, ასე ვთქვათ, საარჩევნო ქცევაში ადამიანების, ხო? მაგალითად, რო გადახედოთ ევროპული ქვეყნების საკმაოდ დიდი ნაწილი საარჩევნო აქტივობას, შეამჩნევთ, რომ ის ყოველწლიურად არჩევნებზე ყოველწლიურად მცირდება, იკლებს. მაგალითად, ისეთი ინსტიტუციების არჩევნების, როგორც ევროკავშირი, მაგალითად, ევროპარლამენტის არჩევნების მიმართ შეიძლება სადღაც აქტივობა 20%-ზე ნაკლები შეადგინოს ხოლმე ცალკეულ ქვეყნებში, მაგალითად, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში და ასე შემდეგ. ანუ ინსტიტუციების მიმართუნდობლობა, ზოგადად არჩევნების პროცესის მიმართუნდობლობა, რაზეც დგას დემოკრატია რეალურად, ეს ყველაფერი შეიძლება ითქვას სერიოზული საფრთხის წინაშეა და ამის ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, თელს ტვირც და მედიას ვერ ავკიდებთ, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, წვლილის შემტანი აი ამ პრობლემაში, რა თქმა უნდა, მედია. აქ არის კონსტრუქციული ჟურნალისტიკა ის გასაღები, რომელსაც შეუძლია პოლარიზაციის პირობებში დემოკრატიას ყველაზე მეტად მოაშოროს პრობლემები. ნახეთ, ცალსახად ერთი რომ მედია ვერ იქნება ერთადერთი სივრცე, რომელიც ამ საკითხს, მაგრამ თუ მედიაზე ვსაუბრობთ, თუ მედიის სივრცეზე ვსაუბრობთ, ალბათ ის ერთ-ერთი უმთავრესი ინსტრუმენტია. ანუ ალბათ არა ერთადერთი, მაგრამ თუ რამე შეიძლება იყოს, ალბათ ერთ-ერთი პირველი ესეც არის. და რატომ? იმიტომ რომ ამ ჟურნალისტიკის ამოცანა ერთის მხრივ არის კარგად გააზრება პრობლემის, ან კარგად დანახვა პრობლემის, არა მისი ზედაპირული, არა მისი გამოვლინებების აღმოჩენა, რაშიც მედია საკმაოდ კარგია და საკმაოდ, ასე ვთქვათ, ეფექტურია ზედაპირული პრობლემური გამოვლინებების აღმოჩენაში, ხო? ანუ ეს თავი ეგრეთ წოდებული watchdog-ის ფუნქცია მედია საშუალებებისთვის, მას აძლევს საშუალებას კარგად იპოვოს გამოვლინებები და ეს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ელემენტია. მაგრამ ამის შემდეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გასაკეთებელი და მათ შორის მედიალური საქმე გასაკეთებელი, ანუ მედიუმის საქმე გასაკეთებელი, ხო? რომ ჩვენ დავინახოთ გამოვლინებები, ვიპოვოთ თავად პრობლემა, ვიპოვოთ ამ პრობლემის მიზეზები და შემდეგ უკვე დავიწყოთ ძიება განსაკუთრებით პოლიტიკურ აქტორებთან ერთად ამ პრობლემების მიზეზების აღმოფხვრასა და ზოგადად ამ პრობლემების მოგვარებაში. და აი აქ ჩნდება ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. თქვენ აღნიშნეთ პოლიტიკური აქტორების ჩართულობა აი ამ პროცესში, ხო? გასული წლის განმავლობაში მათ შორის ჩვენ შევხვდით რამდენიმე შემთხვევას, როდესაც პოლიტიკური ფიგურები და ანგარიშგასაწევი პოლიტიკური ფიგურები თავს ესხმოდნენ მედია საშუალების წარმომადგენლებს. თავს ესხმოდნენ ამ შემთხვევაში შეიძლება არა ფიზიკური გაგებით საბედნიეროდ, არამედ ბავშვად აკრიტიკებდნენ მათ კითხვებს. და ამ კრიტიკას ხშირ შემთხვევაში საფუძველი აკლდა. მაშინ, როდესაც ჟურნალისტი უსვამდა მათთვის მიუღებელ შეკითხვას. არა და შეკითხვა არის ისეთი, რომელსაც ლეგიტიმაცია ნამდვილად აქვს. შეკითხვა არის ისეთი, რომელზე პასუხის მოსმენაც უნდა მაყურებელს. ამ ვითარებაში ერთი საინტერესოა ის ნაბიჯები, რაც იდგმება ხოლმე და მეორე ის, თუ როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ ვითარებაში თანამშრომლობა პოლიტიკურ სივრცესთან. თანამშრომლობას გულისხმობ იმ ღრმა თანამშრომლობას და არა დაუშვათ მხოლოდ სტუდიაში მიწვევას, რასაც პოლიტიკური ფიგურა გამოიყენებს თავისი იდეების გასაჟღერებლად. ნახეთ, ურთულესია ცხადია, ანუ მე არ დავიწყებ ამ ადამიანების კრიტიკას, თუ ის როგორი ქცევიან ის ადამიანები ჟურნალისტებთან მიმართებაში, იმიტომ რომ მოდი ესე შევხედოთ ამ საკითხს, ხო? არც ჟურნალისტები არიან, ისე ვთქვათ,
ანგელოზები ამ შემთხვევაში ჩაოლებრივი ადამიანები არიან, მათაც აქვთ ემოციები, მათაც შეიძლება რაღაცა სადღაც სხვაგან რაღაც ეშლებოდეთ და ასე შემდეგ. მე იმასაც არ ვიტყვი, რომ ჟურნალისტი აბსოლუტურად ხელშეუხებელია, იმიტომ რომ ადამიანია ზოგადად ხელშეუხებელი და არა მისი პროფესია, ასე ვთქვათ, ხო? ჩვენ ადამიანებს უნდა ვცეთ პატივი და ჟურნალისტებს თავდასხმა შეიძლება პირველ რიგში, იმიტომ რომ ის ადამიანია და იმიტომ არ შეიძლება მასზე თავდასხმა და არა იმიტომ რომ ის ჟურნალისტია. ეს მას რამე განსაკუთრებულ ადგილს საზოგადოებაში არ უნდა ანიჭებდეს, ხო? ის პირიქით უნდა თვლიდეს, რომ ის ემსახურება საზოგადოებას, ემსახურება მათ შორის პოლიტიკურ აქტორებს და მათი მედიუმია საზოგადოებასთან მიმართებაში და ის არ უნდა თვლიდეს, რომ ვინმეს რამით ჯობია და ვინმეზე უკეთესია და ასე შემდეგ. არა, ის ამ საზოგადოების ნაწილია. მთავარი არ უნდა დაავიწყდეს ხოლმე ჟურნალისტს რა, რომ ის პრობლემები, რომელზეც მუშაობს და აი აქ არის კონსტრუქციული ჟურნალისტიკის ამ ეს პრობლემები პირადად მას ეხება. ხშირ შემთხვევაში თქვენ შეიძლება წააწყდეთ მედიას და ჟურნალისტს, რომელიც პრობლემებს წარმოაჩენს და პრობლემებზე საუბრობს, როგორც მესამე დამპირი, დამკვირვებელი თვალი, ასე ვთქვათ, ხო? თითქოს ეს მისი არ არის, თითქოს ეს მის მას არ ეხება, თითქოს ის ამ ცხოვრებას არ ცხოვრობს, რომელ ცხოვრებაზეც ლაპარაკობს და ეს ასე არ არის, ხო? ჩვენ ყველა ვცხოვრობთ იმ ცხოვრებას, რომელიც ჩვენს გარშემოა და ჩვენ ეს ცხოვრება, ეს პრობლემები ჩვენ გვეხება და ჩვენ განვიცდით ამას ყველაფერს და პირიქით ეს უნდა განვიცდეთ ამას, უნდა განვიცდეთ ჩვენ ამას და როგორც კი ჩვენ ამის განცდას დავიწყებთ, სწორედაც რომ დავანებებთ თავს ზედაპირულ მსჯელობას, ზედაპირულ განხილვას პრობლემებისა და აი მერე დავიწყებთ აღმოჩენას იმისას, თუ რატო მოხდა ეს პრობლემა, იმიტომ როგორც კი ის პრობლემა შენია, როგორც კი შენ ითავისებ იმას, რომ მე მეხება ეს პრობლემა, მაშინ უკვე გაინტერესებს რა არის ამ პრობლემის საფუძველი, რა არის ამ პრობლემის მიზეზი, როგორ შეიძლება მისი გადაჭრა, შენ თვითონ იწყებ რაღაც გარკვეულ ძიებებს, ხო? ეს ერთი ნაწილია აი ამ კონსტრუქციული ჟურნალისტიკის, რაც მნიშვნელოვანი. და ჩეხებამ თავდასხმებს, რაც ჩეხებ პოლიტიკოსების ქცევას, რა თქმა უნდა ის უკავშირდება იმ პოლარიზებულ რეალობას, რომელ პოლარიზებულ რეალობაშიც რა უნებრივია ეს პოლიტიკოსები უკვე დიდი ხანია ცხოვრობენ, ამ პოლიტიკოსებმა გადაწყვიტეს, რომ საქმეზე არ უნდა ილაპარაკონ, უნდა ილაპარაკონ მხოლოდ რაღაც ასე ვთქვათ ამ ემოციურ კონტექსტებზე, ერთმანეთის ასე ვთქვათ შეურაცხყოფაზე და ასე შემდეგ. და როგორც კი შენ ცდილობ, რომ ამ კონტექსტიდან გამოიყვანო იმ მდგომარეობიდან, რომ იცი რა, ეგ კი არა, მოდი იქნებ ამაზე ვილაპარაკო. იქნება ეს არის თავი, იქნება ეს აინტერესებს საზოგადოებას, რაც მართლაც რეალურად აინტერესებს საზოგადოებას, ხო? იქ რა თქმა უნდა მას აგრესია, იმიტომ რომ ის ჩაკეტილ თავის კომფორტულ სივრცეშია. თავისი კომფორტული სივრცე აქვს, რომელშიც ის რასაც რაზეც თვითონ თვლის, რომ არის აქტუალური, იმაზე უნდა ილაპარაკოს, რაც პირადად მას პერსონალურად ან მერკანტილურად აღელვებს და აინტერესებს, იმაზე უნდა ილაპარაკოს და ამდროს შენ შემოდიხარ რეალური პრობლემატიკის, შემოდიხარ რეალური საკითხით და ეს რა თქმა უნდა არ არის მისაღები ამ ადამიანებისთვის და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და სერიოზული გამოწვევა ცხადია კონსტრუქციული ჟურნალისტიკისთვის, ანუ იმ თემისთვის, რაზეც ამდენი ხანია ვსაუბრობთ, ხო? მნიშვნელოვანი წელი, მოდის ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი ამ წლის ბოლო გადაცემის ბოლო. ამით ვასრულებთ ჩვენ დღევანდელ გადაცემას. 22 წლის ბოლო გადაცემა გავიდა ეთერში. ჩვენ გვინდა, რომ მიულოცოთ სრულიად საქართველოს დამდეგ იშობა ახალი წელი. გისურვოთ ყველაფერი საუკეთესო და მშვიდობა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. თუ შეიძლება შემოვერთდები მის და მიულოცავ ჩვენს მაყურებელს, გილოცავთ, ბრავოს დაესწარით და მშვიდობის და სიკეთის და სიხარულის წელი იყოს 2023. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს, რომელიც მთელი წლის განმავლობაში იყო ჩვენთან ერთად საქართველოს პირველ არხზე. ახალ 2023 წელს დავბრუნდებით ძალიან ბევრი საინტერესო ამბით, გულისხმობთ ხისკოც, თუმცა რასაკურველია საქართველოს პირველ არხზე გრძელდება ძალიან საინტერესო გადაცემების სერია და განსაკუთრებული აღნიშვნა გვექნება ახალი წლის ხვალ ძალიან ბევრი საინტერესო რამ არის დაგეგმილი.